კარგი ბატონო, აი ეს ჩვენი თამაზი ავიღოთ. რა თანამდებობა აქვს ახლა თამაზის? უმცროსი მეცნიერ თანამშრომელია. კარგი, დაქამდე ვინ იყო? ლაბორანტ. დააწინაურეთ, არა? აჰა, გასაგებია. ამ შემთხვევაში სიტყვა უმცროსი დაწინაურებას ნიშნავს, ხომ? კი. რაი ხედავთ საგულისხმო გამოთქმას მივიღებთ. გავა უმცროს მეცნიერ თანამშრომლე. ეხლა უკვე საწინააღმდეგო მაგალითი ავიღოთ. თქვათ, თამაზი ისევ ლაბორანტია. როგორ გამოთქვამდა თავისი პირი თამაზი? ისევ ლაბორანტი გავხდი. არა, რომ ჩამოაქვეითეს, ისიც უნდა იგრძნობოდეს, ხო? ისევ ლაბორანტად ჩამოაქვეითეს. მოკლედ? ლაბორანტად ჩამოაქვეითეს. უფრო მოკლედ. ჩამოაქვეითეს. ლაბორანტი სადღა? ერთ სიტყვით ისე უნდა გამოთქვათ, რომ ლაბორანტობაც და ჩამოქვეითებაც იგრძნობოდეს და გამოიხატებოდეს. ა? არ შეიძლება ასე? თქვენ ფიქრობთ, რომ არ შეიძლება, არა? აი მე მოგახსენებთ რა გამო. შესანიშნავ სიტყვას მივიღებთ, მომისმინეთ? ჩამომალაბორანტეს. არა, არა. ერთი